ეს ტრაგედიების ქრონოლოგია, რომელიც ჩვენს მეხსიერებას ჯერ კიდევ ახსოვს და ვსვამთ კითხვას. რა მე ვისწავლეთ? ჯერჯერობით მარტო ვჭობთ. საქართველოს ჭობის დრო არ აქვს. პროცესები დაჩქარებულია და უნდა აჩქარდეთ ჩვენს. სტატისტიკაც არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას. ჩვენი ქვეყნის სივრცის 70% და დასახლებული ადგილების 60% საშიშროების რისკის ქვეშ დგას. და ეს ოფიციალური მონაცემებია. სტიქიური მოვლენები გახშირებული არის და ამას საკუთარი თვალითაც ხედავთ და საკუთარი ყურითაც ვისმენთ და ბუნებრივია გვიჩნდება კითხვა. სად არის საქართველო? რას აკეთებს ქვეყანა პრევენციისთვის? სოფლიოში კლიმატური ცვლილებების ფონზე გვაქვს თუ არა ქვეყანას შემუშავებული კლიმატთან ადაპტაციის გეგმა? სწორედ ამ კითხვებს დავსვამთ ახლა და მოვისმენთ პასუხებს. დავიცვათ. სად დავუშვით შეცდომა და რატომ ვერავიცილეთ ადამიანთა მსხვერპლი? ფაქტს მიზეზი აქვს და შედეგი ჩვენ სახეზე გვაქვს. თვითონ ადგილზე 2 დღით ადრე დაუნახავს მოსახლეობამ, რომ ფერდმა დაიწყო დაშლა. ჩავიდა, აი ახლა ბაღდათში, ჩავიდა მუნიციპალიტეტი, სპეციალისტი არ ყავდათ, ვერ დაინახეს და ვერც დაინახავდნენ, თუ სპეციალისტი არ ახარ, და წავიდნენ უკან. მე 2 დღეში დატრიალდა დრაზეთ. უცოდინრობასთან აქვს საქმე. სპეციალისტები აღარ აყვავს ადგილზე. სპეციალისტების სიმცირეს, უცოდინრობას და დროში პრიორიტეტების არასწორად გადანაწილებას BMG-ს მიერ ჩაწერილი ყველა რესპონდენტი ადასტურებს. სტიქიური მოვლენებით საქართველო გამონაკლისი ქვეყანა ნამდვილად არ არის. შესაძლოა ბევრი სხვა დამსახურებებით თუ დაუმსახურებლად გამორჩეულად მივიჩნევდეთ, მაგრამ სტიქიასთან ბრძოლაში, განსაკუთრებით კი პრევენციაში, ამ ნაწილში ნამდვილად გამორჩეულები ვართ. მე მგონი ყველაფერს არასწორად ვაკეთებთ. ყველგან გვაქვს ხარვეზე, ასე ვთქვათ, რბილად რო ვთქვათ. რა თქმა უნდა, თანაბარი, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა აქ არ არის, მაგრამ მაინც მე მგონი, რომ ყველგან გვაქვს რაღაც ხარვეზე. გარკვეული ტიპის ბუნებრივი საფრთხეები მომატებულია მთელ მსოფლიოში, მათ შორის ჩვენთანაც, ვხედავთ ამას და აი ამ გაკვეთილებზე ვერ ვსწავლობთ. ეს ინფოგრაფიკა 2010 წლიდან 2022 წლამდე საქართველოში დაფიქსირებულ მეწყრულ პროცესებს ასახავს და სტატისტიკიდანაც ნათლად ჩანს, რომ რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტში BMG-ს უთხრეს, რომ საქართველოს არ აქვს რესურსი მეწყრული პროცესების მონიტორინგის და კარტირების. სამწყობრად არ გვაქვს ეს მონიტორინგის სისტემა არ მუშაობს, ანუ ჩვენთან არ ვაკვირდებით თუნდაც სატელიტების დონეზე აი ცვლილებებს, ამ ანომალიურ ცვლილებებს, ნალექი იქნება თუ ტემპერატურული ცვლილებები იქნება. უხვი ნალექის მომენტი არის ახლა, ანუ მოვიდა დიდი რაოდენობით თოვლი, წვიმა, ამას დაემატა ძალიან მაღალი ტემპერატურა, ანუ ამ თებერვლისთვის ახლა 20 გრადუსი და საკმაოდ უცებ გაჩნდა საკმაოდ დიდი ნალექი, ეს წყლიური მასა, ასე ვთქვათ, გრუნტში. და სწორედ ამან გამოიწვია ეს საკმაოდ უხვი სტიქიური მოვლენები, ანუ სამწუხაროდ ან მოსალოდნელია მომდენო რამდენიმე დღეში მსგავსი პროცესები. საქართველოს ახლა სჭირდება მაქსიმალური მობილიზება. უნდა ვაცნობიერებდეთ, რომ საფრთხე გვაქვს და რომ ადამიანის სიცოცხლე ყველაზე ძვირფასია. ყველა ეკონომიკური წარმატება იქნება უკან დახევა, თუ გლობალური, აი კატასტროფული მოვლენები ინტენსიურად განვითარდა და განვითარდება, როგორც ჩვენ ვხედავთ მთელ მსოფლიოში. კალაპოტში მინდა სახლი ჩავდგა, მინდა ვიძახი და მომეცინება რთვა. არანაირი შემზღუდველი ფაქტორი აღარ არის. მდინარეში ვდგამთ შენობებს, მე ვიძახებდი და რა მოხდა, წყალი მოვარდაო. აი ეს დაუდევრობაც კი აღარ არის. იცით, ევროპაში, ევროპულ კანონმდებლობაში არის ძალიან მკაფიო სისტემა. თუ არ შეიძლება, შენებართვას არ გაძლევენ. და პასუხისგებლობას იღებს სახელმწიფო. სტიქიური მოვლენების რაოდენობებიდან და მისი მასშტაბებიდან გამომდინარე, ბოლო წლებია მზარდია ბიუჯეტის სარეზერვო ფონდიდან ფულადი სახსრების მობილიზება. საერთაშორისო სააგენტო BMG-ს თავი რედაქტორის მოადგილემ და ბიზნეს მედიის ანალიტიკოსმა შოთა ტყეშელაშვილმა მიმდინარე წლის ბიუჯეტს ჩახედა. საიდანაც ვიგებთ, რომ მიმდინარე წელს ბიუჯეტი თითქმის გაურმაგებულია.
შარშანო მომხდარი დიდი ზომის სტიქიური უბედურებებიდან გამომდინარე, ფაქტობრივად ამ ფონდის ზომამ მიაღწია 100 მილიონ ლარს, ხოლო 2024 წლისთვის კი დაგეგმა უფრო გაუარესებულ პროგნოზზე მოხდა და მთლიანად ამ ფონდის მოცულობა შეადგენს 90 მილიონ ლარს, რაც წინა წლების სარეზერვო ფონდის მოცულობაზე თითქმის ორჯერ დიდია. ის რომ საქართველომ ჩამოიშალა სტატუსი ტრაგედიიდან ტრაგედიამდე, ამისთვის დროული მოქმედება არის საჭირო. კლიმატი იცვლება, დრო აჩქარდა, პროცესები გააქტიურდა და საქართველოს ფიქრის დრო აღარ დარჩა. ჩვენ დედამიწამ წამზომი ჩაგვირთო. ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ.